Կոնոգրով մետխի արստխրասած են ատիալազը շուլթերնտած սաղամմշի դոբիսար ռամդեն մեծ ուչիտք են նախավտ։ Վաշինգտոնիս մթավարիք զամնիլի, ձալա ուպլևիս դեմոկրատի ուլատ գադացեմ, առոգոր ապասեբեն խելիս ուպլևա դովոպոզիթիա Հիլարի Կլինտոնիս կավկասի ուրդուրդես։ Չվեն մողութ մեն լատ բելու դեպիտրով, սակարտոլով թավի սուպալի դա սամարդլիարի արջևնեմի չահատարոս շեմ ուտ գոմազը, դա շեմ դեկ դեմոկրատի ուլատ մողթես զալա ուպլևիս գադացեմա որիացաս ծամեցցել։ Հորովա դանտուար սախլեպսադատ մավտուլ խարտեպշի, բոլո կարտուլի սոպելի դեպակտո սազգարձը։ Հավշումքը չայի դու բավշումարով սախլի դագույթյուս, Հիլարի Կլինտոնիս մթավարի մեսիջևի չատարդաս դեմոկրատի ուլի արջենովի դա մողթես խելի սուպլևիս դեմոկրատի ուլի գզիտ գադացեմա։ Շերթեպուլի շտադաբի սախամցիպոմ դիվանի խելի սուպլևաս մողուծոդեպս կոնկուրնետ ունարիանիս Ամպիր դապեր կիտխոս դղես Հիլարի Կլինտոնիս գուերդիտ գոմա Միխել Սակ աշտումա կոնգրատուլի պասուխի արգասցա։ Ամերիկի սախմցիպում դիվանի Հիլարի Կլինտոնիս Սակարտոլոշի մեորդ չամովիդա։ Իսև էրոգործ միսմաց ինամորվետմա, կոնդոլիս առա իսմադը մանամդե պրեսիդենտմա բուշմա Կլինտոնմա պիրդապիր գանացխադարում, Ամերիկի շերտեպուլ շտատեպս ջերարոմ դեմոկրատի ուլի պրոցեսիստույս զալիան նիշնոլովանի այս մամու ձրավեբելի ձալեպի, սամուկալակո ակտիվիզմի գիա դեպատեպի թատա թանաբարի սամուշաո գարեմո։ Ես խոլապերի դա Հատումիսի ուստիցիս սախշի գամարդուլ էրտոպլու պրեսքոնվերենցիազը Հիլարի Կլինտոնմա Սակարտոլոս թավուդացույս ունարիանովազը գամախույլա խուրադղեբա դաղնիշտարում, թավարի գամոցովա առաշեմ ուտ գոմազի դանիշնուլի ռուս Մեմ ջերարում որիատաս թորմետիզլի սապարլամենտ ու արջևնեպիս դրոս դա որիատաս սամետիզլիս արջևնեպիս դրոս կարտոլ խաղղզի է դամուկի դեպուլի գոլապերի։ ջերարում է սիքնեպա ձալիան դիդի ինդիկատորի իմ պրոգրեսիս Սագենտո ռոյիտերի ժուրնալիստի շեկիտխոս շեուծլի է թուարը գամորիցխոս մոմովալի պրեմիեր մինիստրովա, պրեզիդենտմա թավի արիտը դա կոյղանաշի միմ դինարի դեմոկրատի ուլի ինստիտուտեպիս գամխարեպազ է իսավում։ Չվեն միր դիվարդ ամպրոցեսիս դեսենտրալիզացի իսակ են, պարլամենտի կութայիշի գադավիտան էտ, էս է չեգիցլի ատնախոտ պոստեր էպսետ է սուրատ էպսետ ասավեն ախավտրում, ռեգիոնեպսի գադագուակ զալիան բևրի իսետի ստրուկտուրա, Հիլարի Կլինտոնի բաթումիդան Ազրբայիջան սեծովը բաքուդանգի թուրքը չիչավա սատաց գլոբալուր տերորությության բրձորի սակիտխեպս է դակեկնուլ մինիստերի ոստայեստրեմա։ Դեմոկրատիուլի արջևնեպի մեդիիս թավիս ուպլեպը դա սասամարդլո սիստեմա դղես Հիլարի Կլինտոնիս օպոզիթիաստեն շեխոդրիս թեմացիղո։ Սագիտխեպի ռոմելից ադմինիստրացիուլի ռեսուրսիս շեզգուդված կոնտրոլիս պալատիս մեր ուկանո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 ն
არჩევნების ჩატარება უზრუნველყონ. არჩევნები სამართლიანად უნდა ჩატარდეს და სამართლიანი უნდა იყოს არა მარტო არჩევნების დღე, არამედ არჩევნების წინა პერიოდიც. არჩევნების შემდეგაც უნდა გაძლიერდეს დემოკრატია. განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაეთმოს შრომის უფლებებს, სასამართლო რეფორმას, მედიის თავისუფლებას. საქართველოს ხელისუფლებისათვის ვაშინგტონის მთავარ გზავნილებსა და ქვეყანაში არსებულ სხვა პრობლემებზე სახელმწიფო მდივანმა დღეს კოალიცია ქართული ოცნების, ახალი მემარჯვენეებისა და ქრისტიან დემოკრატების ლიდერებთან ისაუბრა. ჰილარი კლინტონი იყო ძალიან კარგად ინფორმირებული არსებულ პრობლემებზე. მან შესავალ სიტყვაშივე ჩამოთვალა ყველა ის საკითხი, რაც გვაწუხებს ჩვენ და ქართველ ხალხს. ესა მედიის არათავისუფლება, სასამართლოში არსებული პრობლემები, ის რომ პოლიტიკური ოპოზიციის წარმომადგენლებს პრობლემები ექნება და აქვს ფაქტები მათ დევნას და ამის თაობაზე საელჩოს და შეერთებული შტატების ადმინისტრაცია საქმის კურსია. რა კონკრეტული ნაბიჯები შეიძლება ამერიკის შეერთებულ შტატებს და კონკრეტულად ქალბატონ კლინტონს გადადგას, თავად დაინტერესდა თუ რა შეუძლია მან გააკეთოს ამისთვის, რა ნაბიჯებით მოქმედება საჭირო მათი მხრიდან. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები, რომელმაც უზარმაზარი პოლიტიკური ინვესტიცია
ინტერესია და ენერგია ჩადო საქართველოში დემოკრატიისა და თავისუფალი საზოგადოების ჩამოყალიბების მხარდასაჭერად, კვლავ ძალიან აქტიური იქნება საიმისოთ, რომ მოახდინოს პოზიტიური გავლენა ჩვენს ქვეყანაში სამართლიანი არჩევნების ჩატარებას. შეხვედრაზე სახელმწიფო მდივანი და ინტერესთა ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობისა და არჩევნებში მონაწილეობის საკითხი. ეს შეხვედრა სწორედ მიზნად ისახავდა, რომ პარტიის თავმჯდომარეებისგან, ამ შემთხვევაში კოალიციის ლიდერებისგან, ჩვენი წარმომადგენლებისგან მოესმინა, თუ როგორია ამ შემთხვევაში წინასაარჩევნო გარემო ჩვენთვის, როგორც ოპოზიციისთვის. ოპოზიციის ლიდერების თქმით, ჰილარი კლინტონი ქვეყანაში არსებული დემოკრატიის პრობლემებზე კარგად იყო ინფორმირებული. ბათუმის შერატონში დახურულ კარს მიღმა შეხვედრა ოპოზიციის ლიდერებსა და სახელმწიფო მდივანს შორის დაგეგმილზე მეტხანს დაახლოებით 1 საათს გაგრძელდა. როგორ აფასებს მართველი პარტია სახელმწიფო მდივნის ვიზის და ჰილარი კლინტონის მიერ საქართველოში გაკეთებულ განცხადებებს, ვაშინგტონი ელოდება, რომ საქართველოში 2013 წელს მოხდება ძალაუფლების დემოკრატიულად გადაბარება. ეს ფრაზა პირველად არის მის, თუმცა ხელისუფლება დაჟინებით იმეორებს, რომ ძალაუფლების გადაბარება საქართველოში ყველა არჩევნებზე ხდება. ბათუმს რთავთ პირდაპირ ეთერში, ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს იმაზე, თუ როგორ ესმის ხელისუფლებას ვაშინგტონის მესიჯები. ჰილარი კლინტონის განცხადებასთან დაკავშირებით და ძირითად მესიჯთან დაკავშირებით, რომ მოხდეს ხელისუფლების გადაბარება, პოლიტიკური წრეების წარმომადგენლებმა ასე უპასუხეს, რომ ხელისუფლების გადაბარება ხდება თითქმის ყველა არჩევნებზე და ხელისუფლება გადაებარება იმ ადამიანებს, ვისაც ხალხი აირჩევს, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მათი კომენტარები. ადრე თუ 7%, 8% დაფრინავდა მარტო საქართველოს საზოგადოებად, ეხა შეუძლია ყველას ექნება ამის ეკონომიკური საშუალება. იარონ და რაც თავი აღარ დაჭირდებათ ვიზა პასპორტში. ეს მართლა საქართველოს გეოპოლიტიკური სიტუაცია თავბრუდავსხოვად იცვლება სწორი მიმართულებით. ამან ეს უნდა დაგვეხმაროს იმ გაჭირვების, იმ უმუშევრობის, იმ პრობლემების გადაახოვში, რომელიც ჩვენ ქვეყანას რა თქმა უნდა ჯერ კიდევ აქვს. დემოკრატიული არჩევნები საქართველოში, ეს არის ქართული ხალხის ნება და ქართული საზოგადოების პრიორიტეტი. არა რომელიმე ჩვენი მეგობრის, არა რომელიმე ჩვენი პარტნიორის რეკომენდაცია. ეს არის მთავარი ფუნდამენტი საქართველოს დემოკრატიის თავისუფლების და რა თქმა უნდა სწორედ ამიტომ შემდეგი არჩევნები ისევე როგორც იმის შემდეგი არჩევნები იქნება თავისუფალი და სამართლიანი. ჰილარი კლინტონის ოფიციალური ნაწილი უკვე დასრულებულია, შეიძლება ასე ითქვას, სულ ასევე ცოტა ხნის წინ დასრულდა არაოფიციალური ნაწილი. საქართველოს პრეზიდენტმა ჰილარი კლინტონს მაღალმთიანი აჭარა დაათვალიერებინა, რაც შეეხება ამერიკის სახელმწიფო მდივანი ბათუმს უკვე ხვალ დღის პირველ ნახევარში დატოვებს. მადლობა, ეს იყო პირდაპირ ჩართვა ბათუმიდან. ქალბატონი კლინტონი საქართველოში მიდის ინტერნეტ გამოცემა National Interest-ი. ამ სათაურით ამერიკელი ანალიტიკოსის თომას დევალის სტატიას აქვეყნებს. ავტორი წერს, რომ ახლა უკვე ჰილარი კლინტონის ჯერია. მან უნდა ჩაიტანოს საქართველოში ვაშინგტონის ბოლო გზავნილი, რომლის ელემენტები ასეთია: უნდა დაფასდეს მთავრობის მიერ ჩატარებული პოზიტიური რეფორმები. სააკაშვილს უნდა შეახსენონ, რომ საქართველო მეტი რამაა, ვიდრე მხოლოდ სააკაშვილი. ხაზი უნდა გაესვას წინასაარჩევნო პერიოდში თანაბარი პირობების შექმნის აუცილებლობა ას არ ამხოლოდ საარჩევნო დღეს, არამედ წიმსწრებ თვეებში. ამასთანავე მეგობრულად უნდა ურჩიონ ოპოზიციას, რომ თუ არჩევნები სამართლიანად ჩატარდება, შედეგები უნდა აღიარონ. თომას დევალი ამბობს, რომ აუდიტორია ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც თავად გზავნილი. თუ ვაშინგტონს ჯერა, რომ ხარს უჭერს პროცესებს საქართველოში და არა პიროვნებების გუნდს, ქართველმა ხალხმა შეერთებული შტატების ახალი გზავნილი ცხადი და გაუფილტრავად უნდა მოისმინოს. საქართველოს სეპარატისტულ რეგიონების მოსახლეობას შეერთებულ შტატებში ჩასვლა გაუადვილდება. ჰილარი კლინტონმა დღეს განაცხადა, რომ ამ ნაბიჯს ვაშინგტონი საქართველოში არსებული კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარებისთვის დგავს. აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის მაცხოვრებლებს ვაშინგტონის შეერთებულ შტატებში სწავლისა და მოგზაურობის შესაძლებლობას აძლევს. დღეს ჩვენ ასევე გამიხალეთ ეს გზები, თუ საქართველოს როგორ შეუძლია ხელი გაუწოდოს აფხაზებს და სამხრეთ ოსეთის რეგიონში მცხოვრებ ხალხს. აქ შედის ნეიტრალური სტატუსის მქონე სამგზავრო დოკუმენტების და საინდეპაციო ბარათების უზრუნველყოფა. მალე ამერიკის საელჩოები და საკონსულოები მსოფლიოში მიიღებენ ნეიტრალური სტატუსის მქონე სამგზავრო დოკუმენტებს ნებისმიერი რეზიდენტისთვის ამ რეგიონებში, რომლებიც სასურვილი ექნებათ, რომ ის გამოიყენონ ამერიკის შეერთებულ შტატებში სასწავლებლად ან სამოგზაუროდ. ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი იმ შერიგებისა, რომელიც ხარს უჭერს მშვიდობიან და სამართლიან კონფლიქტის რეზოლუციას. რა დოკუმენტით მოხდება აფხაზებისა და ოსების გასვლა საზღვარგარეთ? ამის შესახებ მალხაზ შკადოა ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. მალხაზ, საუბარია ნეიტრალურ მოწმობებზე. ვინ გასცემს ამ მოწმობებს და თუ ასეთ დოკუმენტს ქართული მხარე გასცემს, რამდენად ისარგებლებენ ამით ოსები და აფხაზები?
რათია შენ მართალი ხარ მას მართლა გასცემ საქართველოს ხელისუფლება უფრო სწორედ კონკრეტულად რომ ვისაუბროთ საქართველოს სამოქალაქო რეესტრი საუბარია სტატუს ნეიტრალური სტატუსის მქონე დოკუმენტზე რომლის გაცემაც ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით საქართველოს სახელმწიფო სტრატეგიით არის დავალდებული ქართული სახელმწიფო მისი გაცემით ის ორი სახის არის ერთი არის შიდა მოხმარების და ასევე გარემოხმარების არის სწორედ გამიზნული საზრგვარე წასასვლელად ქართული ექსპერტები ამბობენ რომ შესაძლოა ამან გარკვეული мотиваცია შეიძინოს აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში მცხოვრები ადამიანებისთვის თუმცა რამდენად იმუშავებს მსგავსი შეთავაზება როგორც ამერიკული ასევე სხვა ქვეყნების მხრიდანაც ჯერჯერობით გაურკვეველი არის მე ცნობისთვის მაყურებელს ვეტყვი რომ ამერიკა არ არის პირველი ქვეყანა რომელმაც აღიარა საქართველოს მიერ დაწესებული ნეიტრალური სტატუსის მქონე დოკუმენტები ვაშინგტონამდე ის აღიარა როგორც ოფიციალურმა იაპონიამ ასევე ევროპის რამდენიმე ქვეყანამ კლინტონის ეს შემოთავაზება არის ძალიან სერიოზული გზავნილი, რომელიც ხარს უჭერს პრაქტიკულად საქართველოს პოლიტიკას, ანუ ამ ნეტალურ დოკუმენტების აღიარებას ამერიკის მიერ უსვამს ხას და დამატებით мотиваციას უქმნის ამ რეგიონების მაცხოვრებლებს, რომ გამოიყენონ ეს დოკუმენტები. ახლა რამდენად საკმარისი იქნება ეს мотиваცია იმისთვის, რომ მეტმა აფხაზმა და მეტმა ოსმა აიღოს ასეთი დოკუმენტი და გამოიყენოს ასეთი დოკუმენტი, ამას ნახავთ. სამგზაუროდ საზღვარგარეთ გასასვლელად მათ ერთადერთი საშუალება აქვთ დღეისათვის, ეს არის რუსეთის ფედერაციის პასპორტი, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეიქმნას იურიდიულად მართებული დოკუმენტი, რომელიც იქნება აღიარებული საერთაშორისო საზოგადოების მიერ და რომლითაც მათ ეკნებათ საშუალება, რომ იმოგზაურონ სხვადასხვა ქვეყნებში და ბუნებრივია ეს ყველაფერი უნდა ხდებოდეს სწორედ იმ სტრატეგიის ფარგლებში, რომელიც გულისხმობს საქართველოსთან მათ ჩართულობას და არაზოგადად დაუშვათ ჩართულობას და არაზოგადად დაუშვათ ინტეგრაციას რაღაც სივრცეში. ეს ყველაფერი აუცილებელია რომ განხორციელდეს სწორედ საქართველოს გავლით. მალხას კიდევ ერთი კითხვა, არსებობს თუ არა ასეთი ნეიტრალური დოკუმენტებით მოგზაურობის პრეცედენტი სხვა ქვეყნების კონფლიქტური რეგიონების მოსახლეობისთვის? ნათია ქართული კონფლიქტოლოგები ამბობენ რომ მსგავსი დოკუმენტები ჯერ კიდევ მეოცე საუკუნის შუა ხანებიდან არსებობს ევროპაში. დღეს კი თანამედროვე ლიტვა და ესტონეთიც იყენებს იმ მოქალაქეებისთვის, რომლებიც სხვადასხვა მიზეზის გამო არან ვერიღებენ ამა თუ იმ ქვეყნის მოქალაქეობას. მამკარეშიძე ექსპერტი კავკასიის საკითხებში ამბობს რომ ის იხსენებს მსგავს პრეცედენტებს და ამბობს რომ შესაძლოა ქართულმა ხელისუფლებამ დააგვიანა კიდევაც მსგავსი შეთავაზება, თუმცა ის იმეორებს ასევე უკვე განცხადებას იმასთან დაკავშირებით რომ ქართული მხარის შეთავაზებას თან ხვდება ამერიკის სახელმწიფოს ადმინისტრაციის პოზიციაც. ნეიტრალური დოკუმენტები პირველად იქნა გამოყენებული ჯერ კიდევ პირველი მსოფლიო ომის დროს, მაშინ მას ნანსენის პასპორტები ერქვა, როდესაც მოქალაქეობა არ იწირებოდა. და შემდეგ მსოფლიო ისტორია უამრავი ფაქტია, როდესაც ანალოგიურ სიტუაციაში გამოიყენება საბუთები მოქალაქეობის გარეშე. და ასეთი პრაქტიკა არის და აქედან გამომდინარე, რა არაფერი განსაკუთრებული არ არის, კარგია რომ ქართული მხარე თქვა და აი ამ იდეის რეალიზაციას ფიქრობს. კიდევ ერთი საკითხი, რითაც დაინტერესდა მეცხრე არხი, თუ რამდენ მოქალაქეს აქვს აღებული ეს ნეიტრალური სტატუსის მქონე დოკუმენტი აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. ჩვენ ქართველი პოლიტოლოგები და ექსპერტები არაზუსტებენ ამ ციფს, იმდენად რამდენადაც მათ ზუსტი ინფორმაცია არ აქვთ სახელმწიფო სტრუქტურებიდან, თუმცა ამბობენ რომ ეს რიცხვი დაახლოებით 100-ზე მეტია. მადლობა მალხაშ კადუასაუბრობ და პირდაპირ ეთერში. ვიზა შეერთებულ შტატებში მაშინ როდესაც მოსაზღვრე ქართული და ოსური სოფლის მოსახლეობა ერთმანეთთან ვერ გადადის. მართულ ხვართები, გადამწვარი სახლები, წყლის დეფიციტი, რუსული საგუშაგო სახლთან და ცხოვრება მუდმივი შიშის ქვეშ. დვანი ბოლო ქართული სოფელია ოსებთან საზღვარზე 2008 წლის ომამდე ქართველები და ოსები ურთიერთობას ჯერ ისევ ახერხებდნენ. დღეს კი არათუ ოსურ სოფლებში გადასვლა, ხალხ საკუთარ სახლებში ცხოვრებაც კი ეშინია. მათი დიდი ნაწილი იქ მხოლოდ მიწას ამუშავებს. აგერ ახლა გახედე იმოსე პოსტი მაღლა ვიშკასავით არის ბუნკერია პატარა გაკეთებული. მერაბ მეკარეშვილი რუსულ საგუშაგოზე მიგვითითებს. სოფელი დვანის სამხრეთ ოსეთის დეფაქტო საზღვარზეა. მანდ რომ რუსი ახლა ავტომატით დადიოდა სიცხოვრებთ. დეფაქტო საზღვარი უშუალოდ მის ეზოზე გადის. კონფლიქტის დროს გადამწვარ სახლს დღემდე ვერ არემონტებს. მიწას ამუშავებს, თუმცა სარწყავად ჭისხლის გამოყენება უხდება. სარწყავი არხები ომის შემდეგ ჩაკეტილია. მართულ ხართები რაც გააკეთეს, ხო? მაინც ახლა ცოტა იმედია რომ აღაც რუსი გადმოვაკეთე და აღაცოს. როგორც ასეთი ცოლშვილი გამოიყვანო და ხა მყავდეს და მუშაობდეს ეგ არ ახდება. მე ვმუშაობ აქ მარტო.
ამ მავთულ ხლართის იქით რუსების მიერ ოკუპირებული ტერიტორია იწყება. აქ ყოფნა ამ წამს საშიშად ითვლება. ქართულ მოსახლეობას კი ამ ხაზის გადაკვეთის შემთხვევაში დაპატიმრება ელის. 2008 წლის შემდეგ დე-ფაქტო საზღვრის გადაკვეთისთვის რუსმა მესაზღვრეებმა 4 დუანელი დააკავეს და ცხინვალში გადაიყვანეს. მათი დაბრუნება მხოლოდ მოლაპარაკებების შემდეგ მოხერხდა. დე-ფაქტო საზღვრის მიმდებარე სახლები ცარიელია. არაფერი ამ სახლიდან არ გამიტანია, ესე იგი თუ რამე მქონდას, უყველაფერი შიგ ჩაიწვა. მერი მახაჩაშვილის კონფლიქტის დროს ორი სახლი დაუწვეს. ერთ-ერთი მთავრობის დახმარებით გაარემონტა, მეორე სახლის არასოდ კი კომპენსაცია მიიღო, თუმცა სახლის შეკეთება ჯერ არ დაუწყია. გვინდოდა მარტო გვეცოცხლა და გვეშრომა და გვეარსება. მიმართულება იცის, მაგრამ საკუთარი სახლი არასდროს უნახავს. გიორგი მახაჩაშვილი დევნილობაში დაიბადა. სახლი დამწვარია და ოჯახი იქ საცხოვრებლად გადასვლას ვერ ბედავს. თავს ახლო ნათესავების სახსაფარებენ. თავში უკვე ჩაიდო ბავშვმა, რომ სახლი დაგვიწვეს და რად დაგვიწვეს მეკითხება. მსგავსი კითხვები დუანელ ბავშვებს ალბათ ხშირად უჩნდებათ. სოფელში ქართველი სამხედროები პატრულირებენ. მიმდებარე სიმაღლეებიდან კი დღეს რუსული სამხედრო საგუშაგოები დახურებს. მეცხრე არხის მაუწყებლობის მიღება თბილისის მოსახლეობას უკვე ჩვეულებრივი სატელევიზიო ანტენითაც შეუძლია. ამისათვის საჭიროა ხელახლა მომართოთ თქვენი ტელევიზორები და მეცხრე არხის სიგნალი დაიჭიროთ. მეცხრე არხს სტერეო პლუსი კონტრაქტის საფუძველზე ავრცელებს. ამავე პრინციპით მას ჩართული აქვს სხვა ტელეკომპანიების, თუმცა მას შემდეგ, რაც მეცხრე არხი ჩაერთო, სტერეო პლუსის ხელმძღვანელობას ანძაზე ტექნიკური პერსონალის გამოცვლის საშუალებას არ აძლევენ. მინდა ძალიან რომ არ იყოს მიკერძოებული და ძალიან მინდა რომ სიმართლე გავიგო და მე ვიცი დარწმუნებული ვარ რომ მეცხრე არხი ამას გააკეთებს. ნათელა გიგიტაშვილი მეცხრე არხს ვერ უყურებდა. სასურველი არხის დაჭერა ტელევიზორში ჩვეულებრივი ანტენით რომ შეეძლო, გუშინ საღამოს მეზობელმა უთხრა. ველოდები იმას რომ ჯერთი ვიცი რომ სიმართლე სიტყვის. და სიმართლე ყველაზე კარგი რამეა ამ ქვეყნად. მეცხრე არხი თავის ტელევიზორში ჯერ ვერ დაიჭირა, თუმცა დეტალებში გარკვევას როგორ უნდა ჩაერთო მეცხრე არხი მეგობრისგან ცდილობს. ჯერ გამიხარდა საერთოდ რომ გაიხსნა მეცხრე არხის ისე როგორც მეცხრე არხის გულშემატკივარი და მერე კი ჯერა რომ იქნება ქართული სიტყვის სადარაჯოზე და ველოდები ძალიან ბევრ სიახლე ძალიან ბევრ მართავს. 4 ივნისის საღამოდან ტელეკომპანია მეცხრე არხი მეტრულ სიხშირეზე გავიდა. ამ სიხშირეზე მაუწყებლობის დაწყება ტელეარხმა კომპანია სტერეო პლუსთან გაფორმებული კონტრაქტის საფუძველზე შეძლო. საქართველოსში დღეს შეიძლება ესეთი რაღაც ხდებოდეს, რომ ვიღა დაუკითხავთ სპეციალური რაზმები შედიოდნენ ტელევიზიებში. ამ ტელევიზია ატერორებდნენ იქ ხალხს, ყრიდნენ გარეთ. მე პატრონეს არ ეძლეოდეს საშუალება და უფლება რომ მივიდეს, მივახლოვდეს თავის ქონებას. მეცხრე არხის მეტრულ სიხშირეზე გასვლის შემდეგ სატელევიზიო ანძაზე მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა სტერეო პლუსის ტექნიკური ჯგუფი, რომელიც დღეს დილით მეორე ცვლას უნდა შეეცვალა, თუმცა ამის უფლება სტერეო პლუსის თანამშრომლებს ანძის ადმინისტრაციამ არ მისცა. ანძასთან მთელი დღის განმავლობაში არ უშვებდნენ ჟურნალისტებსაც. ამერიკა დაცვის ხელმძღვანელმა და მითხრა რომ 12 საათის შემდეგ ჩვენი წესდებით აკრძალულია უცხო პიროვნების ყოფნა ანძაზე და გთხოვთ დატოვოთ ანძა და ჩვენი ხელმძღვანელის დაჟინებული მოთხოვნით მაინც დაგვტოვეს დილა. კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში აცხადებენ, რომ კომენტარს არ გააკეთებენ, სანამ საკითხს საფუძვლიანად არ შეისწავლიან. სააგაშვილის ახალი შემოთავაზება მოსკოვში 37 მაინთად გადაფრენის ნაცვლად 37 ევროთ კიევში. პრეზიდენტი სამოქალაქო ავიაციაში მოქმედ კომპანიებს გაქსვებულებს ეძახის და ურჩევს მაგალითი უკრაინული იაფასიანი ავიაგადამზიდავისაგან აიღონ. უკრაინული ვიზ ეირის ტარიფები უკვე კომპიტნარის აეროპორტშია გამოკრული. ქუთაისის აეროპორტის რეკლამა სააგაშვილმა თბილისისა და ბათუმის აეროპორტების ხარჯზე გადაწყვიტა. ხელისუფლების ახალი ფავორიტი და გაკოტრებული ქართული ავიაკომპანიები ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. Sky Georgia უკვე ქართული ავიაციის წარსულია და მის აქტივებს მალე კრედიტორები გაიყოფენ. ერთდროს წარმატებული კომპანიის პრეზიდენტი დღეს ამბობს, რომ მისი ბიზნესი სახელმწიფო ეკონომიკური პოლიტიკისა და უსამართლო პროტექციონიზმის მსხვერპლი გახდა. მეხუთედი რო ყოფილიყო ესეთი პიარი, როგორი პიარის გააკეთა ავიაკომპანია ვიზიარს, გააკეთებიათ ქართულ ავიაკომპანიისთვის, ჩვენ გარწმუნებთ პასუხს ვაგებ ამ სიტყვებზე, რომ უფრო მეტ რეისებს გავხდიდი, უფრო მეტ ფასს დავწევდი და უფრო ვიქნებოდი ორიენტირებული კომფორტზე, ფასზე და სერვიზზე. არაბული ინვესტიციებით გიორგი კოდოს ახალი ავიაკომპანიის დაფუძნებას უწევს. თუმცა მისი სურვილი იდეას ჯერ ვერ სწრება. პრეზიდენტ სააკაშვილს სხვა მოთხოვნები აქვს. ხალხის ხარჯზე
გაქსუდნენ და გასუქთნენ დახარბებული აი წუთიერ შემოსავალს სხვადასხვა ავიაკომპანიები და ბიზნესები, აქ შემოდის ავიაკომპანია, რომელიც გადაიყვანს თავიდან მგზავრებს 22 ევრო თბილისიდან კიევში და კიევიდან მაგალითად ლონდონში კიდე დაამატოთ 15-20 ევრო. მიხეილ სააკაშვილის ზურგს უკამდგარი საპრეზენტაციო ბანერი მოწმობს, რომ კიევში ვიზაერის რეისის ფასი ნაცვლად 22-17 ევრო დაიწყება. შესაბამისად უცნობია ქუთაისიდან ევროპულ ქვეყნებში ფრენის პრეისკურანტის ზედაზღვარიც. ვიზაერის ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ, რომ ქალაქებში ფრენის მხოლოდ საწყისი ფასია განსაცვლული და ის 31-დან 60 ევრომდე მერყეობს. ავიატორების განმარტებით პრეზიდენტის გათვლები არარეალურია. Пожалуйста, проверьте цены всех. Нахет туарсебс адми асети паси შეიძლება იყოს, მაგრამ ის მხოლოდ это ещё раз говорю, продадут და დანარჩენი 15-12 мест, которых вы не купите. Билеты паси сошёл 190. Стоимость билета должна. Павлосевский ахали компаниями сейчас. Я вам даже ещё более простой пример приведу. Тбилиси президентის მუქარანარევიტონი გაუგებარი აღმოჩნდა იმ კომპანიებისთვისაც, რომლებიც ფრენებს დაბალი ტარიფით ახორციელებენ. ავიაკომპანიის პრიორიტეტია უშუალოდ რომ რეისის ღირებულება რა თქმა უნდა იყოს ამოღებული 40 ევროს ღირებულება, მაგრამ მგონია რომ ამის საშუალება მისცეს. ეკონომისტებს მიაჩნიათ, რომ მიხეილ სააკაშვილის წყრომის ადრესატი კომპანიებთან ერთად თბილისისა და ბათუმის აეროპორტების თურქული ოპერატორი ტავჯორჯიაც იყო. სანდრო თვალჭრელიძე ფიქრობს, რომ ხელისუფლება თავისივე გადაწყვეტილების მძევალი გახდა. არ შეიძლება ინვესტორს მისცეს საშუალება პირველი 8 წლის განმავლობაში ამოიღოს საინვესტიციო ფული და შემდეგ მკვეთრად დააწევინო ქვეით ტარიფები. ქუთაისიდან ვიზეარის პირველი რეისი 27 სექტემბრისთვისაა დაგეგმილი. არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე აღმოსავლეთ ევროპული კომპანიის თვითმფრინავი კოპიტნარის აეროპორტიდან საზეიმოდ აფრინდება. რიგითი ჩინოვნიკის განსხვავებული პოლიტიკური შეხედულება ქართული დემოკრატიის პრინციპებთან შეუთავსებელია. ქართულ ოცნებასთან ურთიერთობა პარლამენტის კომიტეტის თანამშრომელს შესაძლოა სერიოზულ უსიამოვნებად დაუჯდეს. პარლამენტის აპარატი ადასტურებს, რომ საჯარო მოხელეებს უფლება აქვთ კონდეთ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები, თუმცა უმრავლესობის წინააღმდეგ გამოსვლა მაინც შეუსაბამოდ ითვლება. ნინო ქავთარაძე პარლამენტის ერთ-ერთი კომიტეტის წამყვანი სპეციალისტია. პარალელურად კი ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობს. კანონის შესაბამისად საზოგადოებრივ ორგანიზაციაში მხოლოდ არასამუშაო საათებშია დაკავებული და ანაზღაურებას არიღებს. ამის მიუხედავად აპარატის ხელმძღვანელებთან უსიამოვნებას მაინც ვერ ასწდა. გაფრთხილება იყო მიუღებელი ფორმით. მე არ მივიღე ეს გაფრთხილება და არც არასდროს არ მივიღებ, რადგან მე დარწმუნებული ვარ, რომ მემსახურები ჩემს სახელმწიფოს და არა ჩემი ქვეყნის ხელისუფლებას. მე გავაგრძელებ იმ საქმეს, როგორც აღნიშნე, რაც დაიწყე 2004 წელს და ეს იყო ადგილობრივი დემოკრატიის დამკვიდრება საქართველოში. ადგილობრივი დემოკრატია პარლამენტის კომიტეტში განსხვავებულად ესმით. თავმჯდომარის მოადგილე ფიქრობს, რომ ჩვენ არც ამერიკელები ვართ, არც ევროპელები. ქართული დემოკრატია კი ასეთია. რაღაც შეუსაბამობა არის, რომ აპარატის რომელიმე თანამშრომელი ასე აშკარად გამოდიოდეს, თქვათ, უმრავლესობის წინააღმდეგ პარლამენტში. რაღაც საქართველოში არ არის ეს სტანდარტები ჯერ. და საერთოდ მე არასერიოზულად მიმაჩნია ამ თემებზე საუბარი დღევანდელ საქართველოში. პარლამენტარის ლოგიკა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში კანონთან შეუსაბამოდ მიიჩნევენ. თამარ ჩუგოშვილი ორმაგ სტანდარტებზე საუბრობს და მართველ პარტიას უახლოეს წარსულს ახსენებს. წინ არჩევნებში მაგალითად ძალიან ბევრი საჯარო მოხელე, ათასობით საჯარო მოხელე იღებდა შვებულებას და პირდაპირ ან თლიანად იყო ჩართული მართველი გუნდის სასარგებლო აგიტაციის პროცესში. ანუ თუ მაშინ ეს დაშვებულიყო და თუ ეს არის დაშვებული მართველი გუნდის სასარგებლო და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლო, რა თქმა უნდა ეს არის დაშვებული ნებისმიერი სხვა პოლიტიკური პარტიის სასარგებლოთაც. ახალგაზრდა იურისტები მიიჩნევენ, რომ ვიდრე საკანონმდებლო ორგანოში კანონით უზრუნველყოფილი უფლების მსგავსი ინტერპრეტირება ხდება, ქართულ დემოკრატიასა და რეალურ დემოკრატიას შორის ყოველთვის რაღაც შეუსაბამობა იქნება. რა მიზეზით გაჭიანურდა ოლიმპიური ვარსკვლავის მშენებლობის პროცესი? კომპანიაში ამბობენ, რომ კრედიტს, რომელიც მათ საქართველოს ბანკმა 2010 წელს ხელახლა გამოუყო, უკვე მეორე წელია არაძლევენ. ბანკმა კომპანიას საკრედიტო ხაზი 2008 წელსაც შეუჩერა. საქართველოს ბანკში კი აცხადება, რომ ოლიმპიური ვარსკვლავი გამოყოფილი თანხების არამიზნობრივად ხარჯვას ახორციელებდა, რის გამოც ცესხის დაფარვა ვერ შეძლო. ოლიმპიურ ვარსკვლავში წინა წლებსაც იხსენებენ და ამბობენ, რომ საქართველოს ბანკი კომპანიის წილში შესვლა სხვადასხვა ხერხებით მუდმივად ცდილობდა. Thank you.
გუშინდელი ხმაურის შემდეგ ოლიმპიურ ვარსკვლავში ამბობენ, რომ 2010 წელს კომპანია საქართველოს ბანკს 5 მილიონი ლარის ოდენობის კრედიტის გამოყოფაზე დათანხმდა. თუმცა ეს თანხა ამ დრომდე არ მიუღიათ. კომპანიის პრეზიდენტის განცხადებით, ამის შემდეგ საქართველოს ბანკმა კომპანიას წილის დექსუსისთვის გადაფორმება მოსთხოვა. გამომიცხადეს, რომ შენ ამ ობიექტს მიცემ დექსუსს, ის შემოვა მართვაში, ყველაფერს გადასცემ და ესე იგი, როგორც უნდა ის ისე გააკეთებს, რასაც უნდა და ესე იგი, როცა ეს მითხეს, მე ისაც კი უთხარი, კი ბატონო, პრობლემა არა მაქვს, მაგრამ თქვენ მითხარით, რას უშვებით იმ ხალხს, ვინც იყიდაბინა დამატებით ვალდებულებებს სხვა არ შეუქმნით. მათ მითხეს, ეს ჩემი საქმე არ არის, რასაც უნდა დექსუსი მას გააკეთებს. კომპანიის ანგარიშზე დასმული თანხა, შენებლობისთვის გამოყოფილი, რატომ გამოიყენა მახედ და რატომ არ ქონდა კომპანია საამშენებლოდ ამ თანხაზე წვდომა? საქართველოს ბანკმა ოლიმპიურ ვარსკვლავს განცხადებით უპასუხა. მათი თქმით, კომპანია ფინანსებს არამიზნობრივად ხარჯავდა. ვალდებულებების შესრულება და სეცხის დაფარვა ვერ შეძლო, შესაბამისად ვადა გადაცილებაში გადავიდა. აქედან გამომდინარე, ბანკმა სამშენებლო კომპანიას ახალი სეცხი აღარ მისცა. ოლიმპიური ვარსკვლავი ალდაგი BCI-შიც იყო დაზღვეული, თუმცა როგორც თავად ამბობენ, სადაზღვევო კომპანია მათ ფინანსური დახმარება არ გაუწია. კომპანიასთან დაკავშირებულ აჟიოტაჟს ოლიმპიური ვარსკვლავის ყოფილი დამფუძნებელი ზურაბ ზვიადაური მის პოლიტიკაში ჩართვას უკავშირებს და ამბობს, რომ გუშინ კომპანიაში მისულ მოქალაქეებს საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციის მენეჯერი მეთაურობდა. მან მოატყუ ახალხი, დაიბარა ალბათ ერთი 100 კაცამდე, მაგრამ იქ იყო 30-მდე მაქსიმუმ იყო ადამიანი მოსული და იმ 30-დან იყო 20 ალბათ თავისი წარმომადგენლები. ზვიადაური პოლიტიკაში წასვლის შემდეგ ხელისუფლების მხრიდან ზეწოლაზე საუბრობს. დღეს სპორტული კომპლექსის შენობიდან მისი სურათი გაურკვეველ მაპირებმა ჩამოხსნეს. პონტი კომაგის ოფისში სხვადასხვა პროფესიის ის წარმომადგენლები შეიკრიბნენ, რომლებიც სხვადასხვა ნიშნით მთავრობის მხრიდან შევიწროებულნი არიან. ფონდის დახმარებით მათი განცხადებები ინგლისურ ენაზე ითარგმნება, გამოიცემა, ბუკლეტება და გაეგზავნება საელჩოებს, ევროკავშირსა და საერთაშორისო ორგანიზაციებს. ფონდის ხელმძღვანელი იან მეტრეველი იმედოვნებს, რომ მსგავსი ქმედებები საქველმოქმედო ფონდს დაეხმარება სამართლიანობის აღდგენაში და ფონდის ანგარიშს სასწრაფოდ მოეხსნება ყადაღა. საქველმოქმედო ფონდი წარმომადგენლები მოითხოვენ, რომ ფონდს ფუნქციონირების საშუალება მიეცეს, რათა უკიდურეს სიტუაციაში ჩავარდნილ მოქალაქეებს დაეხმარონ. ამ ადამიანებს უნდათ თავად დააფიქსირონ ის, რა ვითარებაშიც იმყოფებიან და რატომ აი ასეთი უსაფუძლო ბრალდებით დაგვიყადაღა კონტროლის პალატამ ჩვენს ფონდს ანგარიში. მითხრეს უნდა მომეტანა ჩემი ხელფასის ცნობა და დეპოზიტი ბანკიდან. ჩვენი ბანკი იყო საქართველოს ბანკი. დღეს აი სულ რაღაც საათნახევრის უკან მიუმართე ბანკს და მითხრეს, რომ ხელფასის ცნობა რომ გავცეთ, უნდა გადაიხადოთ 30 ლარი. მიმართავ კონტროლის პალატას. მოგცეს საშუალება ჩვენ რაღაც მიზერული თანხა პედაგოგებს რაც გვაქვს, ის მაინც ავიღოთ და დაუყადაღონ ის თანხები პედაგოგებს, რომლებიც პლუს არიან კოორდინატორები ნაცმოძრაობის, არიან თავმჯდომარეები, კომისიის წევრები და პარალელურად იღებენ ხელფას. მაიამი მინაშვილის გათავისუფლებამ ეროვნული გამოცდების სრულფასოვნად ჩატარება ეჭქვეშ დააყენა. საზოგადოების ნაწილი მისაღები გამოცდების ჩაშლის საფრთხეზე ალაპარაკდა. მსგავსი ვარაუდის მიზეზი ის ფაქტი გახდა, რომ ეროვნული ცენტრი მიმინოშვილთან ერთად 60 თანამშრომელმა დატოვა, რა პრობლემებს უქმნის მაიამი მინაშვილისა და ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის თანამშრომელთა წასვლა მოახლოებულ გამოცდებს. საზოგადოების და ხელისუფლების მოლოდინები არაერთგვაროვანია. ეროვნული გამოცდების ცენტრის ყოფილი თანამშრომლები შიშობენ, რომ გამოცდების ჩატარებას საფრთხე ემუქრება. ცენტრში ამ დროისთვის ძველი სპეციალისტებიდან მხოლოდ რამდენიმე მათგანიღაა დარჩენილი. რისკი, რა თქმა უნდა, ამ ახალ ვითარებაში ალბათ არის გაზრდილი. მე ახლა ვიქნები არაგულწფელი და თვალთმაქცი, რომ თქვათ, ამას ვერ ვხედავდე და ვერ ვაცნობიერებდი. 60 კვალიფიციური კადრის შეცვლას ეროვნული გამოცდების ჩაშლის სერიოზულ საფრთხედაფასებს ცენტრის ყოფილი თანამშრომელი კახა ჯამბურია. ყველასთვის ცუდი იქნება გამოცდები თუ ჩაიშლება, მაგრამ პირველ რიგში ცუდი იქნება აბიტურიენტებისთვის. იმათ მა რა დააშავეს, მეცადინეობდნენ, ემზადებოდნენ, ამიტომ ყველა გამსწორებელმა პირველ რიგში უნდა ის ფიქროს ბავშვებზე, ჩვენ გვინდა რომ კვალიფიციურად გასწორდეს. ახლა გამსწორებლებს სადღაც ალბათ იშოვიან მოიყვანენ, მაგრამ ჯობია კარგად მომზადებული ადამიანები ასწორებდნენ. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ მიმინოშვილის გათავისუფლებამ უკვე შექმნა საფრთხე სკოლის საგამოცდო პროგრამებთან დაკავშირებით. წლევანდელი საატესტატო გამოცდების ხარისხი ექსპერტებს აფიქრებინებს, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდები არასრულფასოვნად ჩაივლის. იმ მინისტრის პირობებში,
რომელმაც გააყალბა ატესტატები და გააყალბა ბრძანება და ამის დამადასტურებელი დოკუმენტი მე მაქვს, რა თქმა უნდა, პროფესიონალების ხელშიც კი ეჭქვეშ დადგებოდა გამოცდების შედეგების სანდოობა. ხელისუფლებისთვის მსგავსი მოსაზრება მიუღებელია. უმრავლესობის წევრები მიიჩნევენ, რომ წელს გამოცდებს კვალიფიციური სპეციალისტები ჩაიბარებენ. ერთიანი ეროვნული გამოცდები ჩატარდება, ისე როგორც უნდა ჩატარდეს, ჩატარდება კარგად. ამისთვის ყველაფერს გააკეთებს, როგორც ახალი საკადრო შემადგენლობა ცენტრისა, ასევე განათლების სამინისტრო და ასევე მთლიანად სახელმწიფო. ერთიანი ეროვნული გამოცდები 28 ივნის დაიწყება. აბიტურიენტები პირველ გამოცდას ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჩააბარებენ. ხოლო დღეების განმავლობაში რამდენიმე ქართული საინფორმაციო სააგენტო კიბერშეტევის ობიექტი გახდა. ზუსტად ორ დღეში ეჭვმიტანილი დაკავებულია. დრონიჯისა და პრესაჯის ჰაკერული თავდასხმის განხორციელებისთვის 19 წლის ლევან დარჯანია დააპატიმრეს. რა ეტაპზე ამ დროისთვის სხვა ვებგვერდზე განხორციელებული კიბერშეტევების ფაქტების ძიება უცნობია. სხვადასხვა საინფორმაციო სააგენტოები ჰაკერული შეტევის ობიექტები არაერთხელ განხდარან, თუმცა სააგენტოების რედაქტორები მსგავსი ფაქტების გამოძიებას ვერ იხსენებენ. დრონიჯი, პრესაჯი, აეროპორტი ერჯი და ინტერნეტჯი ოთხივე საინფორმაციო ვებგვერდი ჰაკერული თავდასხმის ობიექტი ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გახდა. კიბერ თავდასხმიდან ზუსტად ორ დღეში შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეჭვმიტანილი დააკავა, თუმცა გახსნილია მხოლოდ დრონიჯისა და პრესაჯიზე შეტევის ფაქტები. რა ეტაპზე ამ დროისთვის სხვა ვებგვერდებზე თავდასხმის ფაქტების გამოძიება უცნობია. ამ თემაზე შეკითხვას დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში არ უპასუხეს. სამინისტრო მხოლოდ მოკლე განცხადების გავრცელებით შემოიფარგლა. ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიების შედეგად პოლიციის მიერ დაკავებული 1993 წელს დაბადებული ლევან დარჯანია, რომელსაც ბრალი ედება კომპიუტერული პროგრამის უკანონო დამზადებასა და გავრცელებაში. ვებგვერდ აეროპორტიორზე ჰაკერული შეტევა დრონიჯისა და პრესაჯიზე თავდასხმებამდე რამდენიმე დღით ადრე მოხდა. ბლოგერმა ნინო ჭელიძემ პოლიციაში განაცხადი დატოვა, მისთვის ცნობილია მხოლოდ, რომ საქმეზე ძიება ამ დრომდე მიმდინარეობს. მივედი პოლიციაში, დაუწერე განცხადება და როგორც ვიცი, გამოძიება დაწყებული არის უკვე. შეიძლება გამოდინო, რეალურად მაინტერესებს რა მოხდა. ვიღაცამ რატო დახაკა ჩემი ბლოგი? მაგიტომ მივმართე, რომ თავად ესეთი ჩაერთონ ის რაღაც კომპეტენტური ხალხი, ვინც იცის ეს საქმე. კიბერშეტევების ობიექტი რამდენჯერმე გახდა საინფორმაციო სააგენტო ინტერპრეს ნიუსიც, თუმცა სააგენტოს რედაქტორი ბაია ცანავა ვერ იხსენებს ვერცერთ შემთხვევას, რომელიც პოლიციამ გამოიძია. ჩვენ ვაკეთებდით ამის საუბაზე საჯარო განცხადებებს, რომ ვიყავით კიბერშეტევის, ასე ვთქვათ, მსხვერპლი. თუმცა მე ვერ ვიხსენებ, რომ გამოვლენა მოხდა ამ ფაქტის თუ საიდან და როგორ იყო ეს შეტევა. ყველა ვებგვერდი, რომელზეც ბოლო დროს კიბერშეტევა განხორციელდა, ამ დროისთვის ჩვეულ რეჟიმში მუშაობს. დრონიჯისა და პრესაჯიზე კიბერშეტევის ბრალდებით დაკავებულ 19 წლის ლევან დარჯანიას ამჟამად არსებული კანონმდებლობით შესაძლოა 3 წლამდე პატიმრობა, ჯარიმა ან გამოსასწორებელი სამუშაოების შესრულება დაეკისროს. თქვენ უყურებთ მე-9-9-საზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის შეტაკება მოხდა. საქართველოსთან ახლოს ყაზახის რაიონის სასაზღვრო ზოლსა და სოფელ აშაკთან მომხდარი დაპირისპირების შედეგად 5 აზერბაიჯანელი და 3 სომეხი სამხედრო დაიღუპა. ინფორმაცია სომხური და აზერბაიჯანული მედია ავრცელებს. სამხრეთ კავკასიაში ჰილარი კლინტონის ვიზიტის ფონზე სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სიტუაცია კიდევ უფრო გამწვავდა. ჯანაკან ზორქერი შფման გოტუ ჰიუსის უკრაინის უმაღლესმა რადამ რუსული ენის შესახებ სკანდალური კანონპროექტი დაამტკიცა. ახალი კანონი რუსებით მჭიდროდ დასახლებულ რეგიონებში რუსული ენის სახელმწიფო ენასთან გათანაბრებას ითვალისწინებს. კანონპროექტის მიღებას ხმაურის გარეშე არც ამჯერად ჩაუვლია. ოპოზიციის მხარდამჭერებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა. სხდომათა დარბაში ოპოზიციონერმა დეპუტატებმა დროშა და იულია წიმოშენკოს პლაკატი გამოფინეს. ოპოზიციის პროტესტის მიუხედავად უმაღლესმა რადამ რუსული ენის შესახებ სკანდალური კანონპროექტი პირველივე მოსმენით მიიღო. ამ კანონს 234-მა მოღალატე მისახმა. ახალ პარლამენტში ასეთი ადამიანები აღარ იქნებიან და მეორე მოსმენით მსგავს კანონს აღარ მიგაყენებინებ. ეს კანონი რუსულს უკრაინის მეორე ენად აცხადებს და ეს არ მოხდება. ეს ბრძოლა ვერ მოვიგეთ, მაგრამ საბოლოოდ ამ ომში ჩვენ გავიმარჯვებთ. მადლობა ყურადღებისთვის. კანონი, რომელსაც ოპოზიცია განხეთქილების ვაშლს უწოდებს, რუსული ენისთვის რეგიონული სტატუსის მინიჭებას ითვალისწინებს, რაც ოპოზიციის მტკიცებით რუსული ენის მეორე სახელმწიფო ენად გამოცხადებას ნიშნავს. დილიდან პარლამენტის შენობას პოლიციის გაძლიერებული კორდონი იცავდა, რადგანაც კენჭისყრის პარალელურად საკანონმდებლო ორგანოსთან კანონპროექტის მომხრეთა და მოწინააღმდეგეთა მიტინგი მიმდინარეობდა. სულელიც კი მიხვდება, რომ თუ ენას წაგვართმევენ, ქვეყანა არსებობა შეწყვეტს. რუსული ენა დომინანტი ხდება, რაც უკრაინული ენის დასასრულს ნიშნავს. უკრაინული რომ დღეს ოცხალია, დასავლეთ უკრაინას უნდა უმატებდეთ.
Yanukovych's მხარდამჭერებს შორის ძირითადად უკრაინის რუსულენოვანი რეგიონების წარმომადგენლები ჭარბობდნენ. Ერთად ძალიან კარგად ვცხოვრობთ, ერთმანეთის კარგად გვესმის, ერთმანეთს ვესაუბრებით. Ჩვენი შვილები ერთმანეთზე ქორწინდებიან, ბავშვები ერთსა და იმავე სკოლაში დადიან. Სირცხვილი ამ შეძახილებით შეხვდნენ კანონის მოწინააღმდეგეები რაძის გადაწყვეტილებას. ცოტახანში კი სიტუაცია უმართავი გახდა. Opposition's მხარდამჭერთა მეორე ჯგუფი კი პარლამენტიდან ევრო 2012-ის ფანზონისკენ გაემართა, თუმცა პოლიციელებმა თავისუფლად გადაადგილების საშუალება არ მისცეს. 24 მაისს რუსული ენის შესახებ კანონ პროექტის განხილვა უმაღლეს რადაში ხელჩართულ ჩხუბში გადაიზარდა, რის გამოც კენჭის ყრა ვერ შედგა. Ფრანგმა ფილოსოფოსმა გაეროში რუსეთის ელჩს იდიოტი უწოდა. Телекомпания BFM TV-ის ეთერში ბერნად ჰენრი ლევიმ ვიტალი ჩურკინი გააკრიტიკა და რუსეთის სირიაში მიმდინარე სამოქალაქო ომის გაჭიანურებაში დაადანაშაულა. ფილოსოფოსის განცხადებით რუსეთის სამშვიდობო გეგმას აფერხებს. Les trois m'ont impressionné. ზოგიერთი ადამიანი ნამდვილი იდიოტია. ახლახან წავიკითხე სააგენტო როიტერის გავრცელებული ინფორმაცია. რუსეთის ელჩი გაეროში აცხადებს, რომ მალე ცნობილი გახდება თუ ვინ აწვდის იარაღს სირიის მიამბოხე არმიას. იდიოტი და გონება შეზღუდულია. ყოველთვის კონსპირაციის იდეები აწუხებთ. დასავლეთის ზეწოლა სირია ქვეყნიდან დიპლომატების გაძევებით პასუხობს. ოფიციალური დამასკოს გადაწყვეტილებით შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთისა და კიდევ 15 ქვეყნის წარმომადგენელს ქვეყნის დატოვება მოუწევს. ასადის ოპოზიცია გარო სამშვიდობო გეგმის შესრულების ვალდებულებას იხსნის და რეჟიმის წინააღმდეგ აქტიურ მოქმედებაზე გადადის. სირიელი მეამბოხეები ბაშარ ასადის წინააღმდეგ გადამწყვეტი ბრძოლისთვის ემზადებიან. სამხედრო მომზადებას აჯანყებულები თურქეთის საზღვრის სიახლოვეს გადიან. მეამბოხეებმა პირობა დადეს, რომ ასადის ჩამოსაგდებად ბრძოლას არ შეწყვეტენ. სირიის განმათავისუფლებელი არმია გაეროს სამშვიდობო გეგმიდან გამოდის და ბრძოლის ახალ ტაქტიკაზე გადადის. Репрессиების ხალხის ხოცვისა და მასობრივი დაკავების გამო უნივერსიტეტი მივატოვე. აქ განმანთავისუფლებელ არმია შევუერთდი. სამწლიან სამედიცინო გამოცდილებას დაჭირვების დასახმარებლად ვიყენებ. სანამ რეგულარულ არმიას მივატოვებდი, უფროსი სერჟანტი ვიყავი ქვეყნის დაცვა მინდო და მაგრამ ტირანიისა და ასადის ბანდების თარეშის გამო წამოვედი და ახლა აქ ვარ. ოფიციალური დამასკოს მტკიცებით მეამბოხეებს იარაღით დასავლეთი ამარაგებს. ბაშარ ასადის მთავრობამ დღეს ამერიკელი და ევროპელი დიპლომატების ქვეყნიდან გაძევების გადაწყვეტილება მიიღო. დამასკოს შავსიაში 17 ქვეყანა შევიდა. ეს გადაწყვეტილება დასავლეთის ქვეყნების წინააღმდეგ საპასუხო ნაბიჯია. ძალიან ვნანობთ, რომ ეს ზომები მივიღეთ, მაგრამ დიდი ხანი ველოდებოდით დამოკიდებულებისა და პოლიტიკის შეცვლას. მინდოდა კოფი ანანის გეგმის განხორციელება, მაგრამ რაც მოხდა, ეს სირიის ბრალი არ არის. ზოგს მისიის წარმატებით მუშაობა არ სურს, არ უნდათ სტაბილურობა სირიაში. სამოქალაქო ომში ჩართული ქვეყანა 27000 ადამიანმა დატოვა. მარტო ამ კვირაში სირია თურქეთის საზღვარი 2007-ზე მეტმა დევნილმა გადაკვეთა. ჩრდილო ატლანტიკურმა ალიანსმა შუა აზიის ქვეყნებთან შეთანხმებას მიაღწია. ავღანეთიდან სამხედრო ტვირთებს ნატო ყაზახეთის, ყირგიზეთისა და უზბეკეთის გავლით გადაზიდავს. ალიანსის სამხედრო ტვირთების ტრანსპორტირებას პაკისტანის გავლით ახორციელებდა, თუმცა 2011 წელს მომხდარი ინციდენტის შემდეგ ისლამაბადმა ნატოს ტვირთებს საზღვარი ჩაუკეტა. ამერიკელი სამხედროების არასწორი ავია იერის 24 პაკისტანელი ჯარისკაცი ემსხვერპლა. ნატო ავღანეთიდან სამხედრო ძალების გაყვანას 2014 წელს დაასრულებს. Юрий Мечитовი მალეთ ციგს გამოსცემს. ფოტოგრაფის 20 წლის ნამუშევარი თავს ერთ-ერთ ალბომში მოიყრის. ციგში 1988 წლიდან დღემდე საქართველოსი მომხდარი მოვლენები ფოტოების მეშვეობით ქრონოლოგიურად იქნება აღწერილი. Юрий Мечитовის სუბიექტური თუ ობიექტური დოკუმენტები. მე არ ხოლთ უკვირდები მე მონაწილე ვარ ამ ისტორიული პროცესების გარკვეულწილად მე წვირავდი გამარჯობათ გაუმარჯოს საქართველოს საქართველოს და თან ვიღებდი სურათებს ბოლო 20 წლის განმავლობაში გადაღებულ ათასობით ფოტოს იური მეჩითავი მალე თავს ერთ ქელტანიან წიგნში მოუყრის დაიწყება მაინც იმით 88 წლით როცა პირველად აგორდა ეს ტალღა როცა ზვიად გამსხურდა პირველად გამოჩნდა იპოდრომზე ანუ საზოგადოების წინაშე წარსდგა მან იყო ძალიან დიდი მიტინგი მე 9 აპრილი მოდის 9 აპრილის შემდეგ ხდება ზვიადის ხელისუფლებაში აღზევება მე მისი დამხობა მე აფხაზეთის ომი საქართველოს ისტორიის უმძიმეს პერიოდში გადაღებული უნიკალური კადრები ნათლად ასახავს ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიას. მიუხედავად იმისა, რომ ფოტო უტყუარი დოკუმენტია, ცნობილ ფოტოგრაფს მიაჩნია, რომ ის შესაძლოა სუბიექტურიც იყოს. ყველა ისტორია სუბიექტურია და ჩემი იქნება ზედმიწევნით სუბიექტური. ცოცხლად არსებული, ეხლად გაცდილი, აი ადამიანებში დანახული, ცალკეულ ადამიანებში ერის ცხოვრება იქნება მან და ხაც რთული პროექტია. სუბიექტური თვალით დანახული საქართველოს ისტორია ერთ დიდ მოთხრობად შეიკრება, რომელიც ფოტოგრაფმა შესაძლოა ფილმადაც აქციოს.
აი ესე თუ იყოს სევდიანი მოთხრობა, იმიტომ რომ როცა ერი ასეთ აი გარკვეულწილად წრეზე დადის და იმ სახელმწიფოს ვერ ქვნის, რომელშიც ეცხოვრება, არა ეს ძალიან სევდიანი ამბავია. საქართველოს სევდიანი ამბავი, რომელსაც იური მეჭითავი მალე ერთ წიგნად გამოსცემს, წლის ბოლოს დაიბეჭდება. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით, გოგი რა გაქვს დღეს მთავარი თემა და ვინ იქნებიან შენი სტუმრები საღამშვიდობის? საღამშვიდობის ანათია, მთავარი თემა თავისთავად ცხადი არის ჰილარი კლინტონის საქართველოსში ვიზიტი და განცხადებები, რომელიც მან ბათუმში ყოფნისას გააკეთა, მათ შორის თავისთავად ცხადია განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს ის კონკრეტული კომენტარები, რომლებიც საქართველოსში მომავალ არჩევნებს უკავშირდება. და არსებობს კიდევ ერთი განცხადება, რომელიც უკვე ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური კონფლიქტების მოგვარებას ეხება. შესაბამისად, ამ თემაზე მატრიცაში ორი სტუმარი გვეყოლება. პირველი მათგანი არის ალექსი პეტრიაშვილი, ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს მდივანი, ხოლო მეორე პროფესორი გია ანჩაბაძე. რაც შეეხება კიდევ ერთ თემას, ეს არის პრეზიდენტის გუშინდელი ინიციატივა IAP რეისების შესრულებისა კოპიტნარის აეროპორტიდან. ამდენად რეალურია 37 ევროთ ევროპაში გადაფრენა. ამაზე ვისაუბრებთ ეკონომისტ ჩოთა მურგულიასთან. მადლობა და წარმატებები. ახალკაცის მატრიცა ახალი ამბების დასრულებისთანავე გავა პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობით. ნახვამდის.